მოგეთ დილიდან იმას რასაც მოგიყვებით, ჯერ არ გატესტოთ და ეს ამბავი მაინც და მაინც ჯობს რომ საღამოსთვის შემოინახეთ. თვად დილიდან ნუ შეუდგებით თემას. ამბავი კი იმ ღვინოზეა, რომელიც Brexit-ს გადაგატანინებთ. აი ესე პირდაპირ ბრიტანულმა The Independent-მა ქართული ღვინო კლავს საუკეთესოებს შორის არის 9 ევროპული ღვინის სია გამოაქვეყნა, რომელიც სტატიის ავტორის აზრით დიდი ბრიტანეთის ხისტ Brexit-ს გადაგატანინებთ. სიაში ევროკავშირის არაწევრი ქვეყნების ღვინოებისგან შედგება და მასში ორი ქართული ღვინო, ოროველა საფერავი და 2008 წლის და იბერიულის ქისი. 2017 წლისა ქვევრის ქარვისფერი ღვინო ხდება. Independent-ის ამ სტატიაში აღნიშნული არის, რომ საქართველოში ღვინის წარმოება ჯერ კიდევ უძველესი დროიდან დაიწყო. ამას როგორ დაივიწყებდნენ. საქართველოსთან ერთად სიაში მოხვდა თურქული, მოლდოვური, უკრაინული ღვინოები. გაერთიანებულ სამეფოში ექსპორტზე საქართველოსთან ზოგადად შეზღუდული რაოდენობით ღვინო გადის. წლის პირველ 5 თვეში, მაგალითად იანვარ-მაისში, ბრიტანეთში $127,000 ღირებულების ღვინოა გასული და ჯამში 13,200 ლიტრი შეადგინა. ქართული ღვინის ტოპ იმპორტიორ ქვეყნებს შორის ბრიტანეთი მე-20 ადგილს იკავებს. უცხოური მედიამ ეს დღეები განსაკუთრებით გვწყალობს. CNN-მა მაგალითად 20 ყველაზე ლამაზი ევროპული ქალაქის სია გამოაქვეყნა, რომელთაც ტურისტები ნაკლებად სტუმრობენ, ან ჯერ კიდევ აღმოსაჩენი ქალაქები არის. სტატიაში თბილისის ისტორიის და ღირსშესანიშნაობების შესახებ არის მოთხრობილი და ევროპის 20 ყველაზე ლამაზ ქალაქს შორის თბილისის გარდა სხვათა შორის ერევანი და ანკარაც არის დასახელებული. და ისე შემთხვევა, როცა ევროკავშირის მიღმა საქართველოს მოხსენიებაში პატარა დეტალები მაინც გვახარებს ხოლმე. გახარებს და მე თან როგორ იყო შესაძლებლობა მეტი ქართული ღვინო და მე ვენახე უგრილებდეს გულს Brexit-ით შეწუხებულებს, ან სულაც უმიზეზოდ გემრიელი სასმელით ტკბობის მსურველებს. თავარია იყოს მეტი ასეთვისებელი ბაზარი და მეტი ხარისხიანი პროდუქტი საერთაშორისო ასპარეზზე. აი, მოდი, რაც შეეხება ადგილობრივ ბაზარს და შესაბამის ლოკაციებს, თუ გნებავთ ბაზრობებსაც, 2018 წლის ანგარიშის მიხედვით ქვეყანაში სულ 206 ბაზრობა და საკვირაო ბაზარი ფუნქციონირებს. 206. ბაზრების რაოდენობა წინა წელთან შედარებით არის ერთი ობიექტით შემცირებული და ამ ბაზრებში არის 55,500 სავაჭრო პუნქტი, ლოკაცია განთავსებული. მათი საერთო ფართი 2 მილიონი კვადრატული მეტრია და მათში საშუალოდ ყოველდღიურად 53,200 ადამიანი ვაჭრობს. მოვაჭრეთ რაოდენობა წინა წელთან შედარებით და მგონია რომ ესეც არის ინდიკატორი 1100 ადამიანით არის შემცირებული და ეს არც ერთ შემთხვევაში არ არის კარგი და არც ის არ არის კარგი რომ არსებული და დარჩენილი საკოლმეურნეო ბაზრები არ არის იმ სტანდარტებისა, მაგალითად როგორც ის იმსახურებს. იმსახურებს და საჭიროა მით უმეტეს სურათის უნებლობიდან გამომდინარე. 2018 წელს ბაზრობების და ბაზრობის ტიპის საწარმოების შემოსავლებმა ჯამში 158,600,000 ლარი შეადგინა. ბაზრობების ტერიტორიაზე მოვაჭრე ეკონომიკური სუბიექტების მიერ ვაჭრობის უფლებისათვის ერთჯერადი გადასახადის სახით ჯამში გადახდელი არის 49,200,000 ლარი, რაც ბაზრობების დირექციების შემოსავლების 31% შეადგენდა. 59,6% სავაჭრო ფართის გაქირავებიდან შემოსული თანხა არის, ხოლო 9,4% სხვა სახის შემოსავლებს მიეკუთვნება. 2018 წელს ბაზრობის ორგანიზებით დაკავებული ეკონომიკური სუბიექტების დანახარჯებმა 100 მილიონ ლარს 600,000-ით გადააჭარბა. აქედან შრომის ანაზღაურება დასაქმებულ პერსონალზე იყო 27,700,000 ლარი. ამასობაში რადგან სფეროში ჩახედული ბევრი პროფესიონალი გვაფრთხილებდა რამდენიმე კვირის წინ საქართველოში საქონლის ხორცზე ფასმა მოიმატა. მეცხვარეთა ასოციაციის ხელმძღვანელი ფერმერი თავადაც ბეკა გონეშვილი ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ საზოგადოებას ამცნობდა მოსალოდნელი დამდგარი შედეგის შესახებ. ამ გაძვირებას რაც შეეხება 2 ლარით არის საქონლის ხორცი გაზრდილი, მისი ფასი თბილისის აგრარულ ბაზრებში თუ ერთი თვის წინ მაგალითად 1 კილოგრამი საქონლის ხორცის ყიდვა იყო 18 ლარით შესაძლებელი, ახლა მისი ფასი 20 ლარია. ფერმერები ამბობენ, რომ ფასის ზრდა საქონლის ხორცის დეფიციტმა გამოიწვია. დეფიციტის მიზეზად კი ცოცხალი საქონლის ქვეყნიდან გაყვანას ასახელებენ. საქონლის ხორცის კიდევ უფრო გაძვირებას ვარაუდობს ბექა გონეშვილი და ის იმასაც ამბობს, რომ პრობლემას ქმნის ადგილობრივი წარმოების არქონა, რაც მომავალშიც ხორცის ფასის ზრდაზე მთავარი გამოწვევი მიზეზი იქნება. მოდი დღევანდელ ფასებსაც გადავხედოთ და არა მხოლოდ ხორცზე, ამისთვის საკოლმეურნეო ბაზარში მე ძალიან მიყვარს ეს ლოკაციები, BMG დილიდან გუშინდელი იუბილარი
თათია ჩაფიჩაძე მიავლინა, რა მდგომარეობა არის უშუალოდ ბაზრებში და იმოქმედა თუ არა ლარის ბოლო მერყეობამ და გაუფასურებამ ფასებზე. აი ამის შესახებ ინფორმაციას თავად თათია მოგვასწრის, რომელიც სწორედ საკოლმეურნეო ბაზრიდან გვერდება. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის თათია და გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობისა გიორგი, დიახ, ჩვენ 206 ბაზრიდან ერთ-ერთ ბაზარში ვიმყოფებით ამ წუთას, კერძოდ ეს არის დეზერტირების ბაზარი, სადაც როგორც მოვაჭრეები, ასევე მყიდველები აცხადებენ, რომ ფასები წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, განსაკუთრებული ზრდა კი ფიქსირდება ხილსა და ბოსტნეულზე. უფრო მეტი კონკრეტიკისთვის შეგვიძლია დავასახელოთ მაგალითად ამ სეზონზე ყველაზე აქტუალური ბოსტნეული, ეს არის კიტრი და პომიდორი, რომლის საშუალო ღირებულება პომიდორის შემთხვევაში 3 ლარია, მაშინ როდესაც მოვაჭრეები აცხადებენ, რომ გასულ წელს მისი ფასი 1 ლარის ფარგლებში მერყეობდა. როგორც მოვაჭრეები, ასევე მყიდველები აცხადებენ, რომ მდგომარეობა ბაზრებში დღითიდღე უარესდება ლარის გაუფასურების გამო და ისინი ფაქტობრივად ვერ ახერხებენ საჭირო პროდუქტების შეძენას, მათ შორის მოახლოებული, პრინციპში ჯერ არ მოახლოებული, თუმცა მომავალი ზამთრისთვის ვერ ახერხებენ საჭირო პროდუქტების შეძენას და დასაწყობება შეგვიძლია მოვისმინოთ მათი კომენტარები. Klientების საერთოდ აღარდია. ხალხს გული არ აქვს. გავუდა ბაზარში. შევასწავლე. აღიძინება რაღაცა. ასე გაძვირდა უფრო მეტად და რამდენიც შეგიძლია? რაზე მოიმატა ფასებმა და რამდენიც შეგიძლია? ხალხი და ხალხმა მოიმატა, ნიორმა მოიმატა, მე თქვას არ ვთქვი. რამდენიც მოიმატა? 30%. გაძვირებულია ყველაფერი. როგორ არა ხალხი ძალიან გრძნობს. არ იყიდება. ხული არ არის ხალხში ჩემოკარგო. მოხმარებლები არიან, კლიენტები მოდიან. ძალიან ცოტა, ძალიან ცოტა. ყველაფერი გაძვირებულია. აი უმეტესად უფრო მეტად რა პროდუქტი? აი პომიდორი გაძვირებულია, კიტრი გაძვირებულია. თვიური ხარჯი რამდენია რაც კვებისთვის გჭირდება? თვიური ხარჯი ახლა მაგდენი არ მომითვლია მე ახლა ზუსტად ვერ გეტყვით მაგრამ. აი როგორ ფიქრობთ, ერთსულიან ადამიანს რამდენი დაჭირდება თვის განმავლობაში იმისთვის რომ იკლოს? ერთსულიას გაარჩნია თუ პენსიონერია 200 ლარი როგორ ეყოფ, არ ეყოფ რა თქმა უნდა იქ. მოსახლეობისგან განსხვავებული ხედვა აქვს საკსტატში, სადაც 15 ივნისის მონაცემებით დათვალეს, რომ შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცისთვის საარსებო მინიმუმი შეადგენს 188 ლარს და ეს თანხა არა თუ გაზრდილია, არამედ წინა თვესთან შედარებით 2 ლარით შემცირებულიც კია. ასევე შემცირებულია ორსულიანი ოჯახის შემთხვევაში და ამ შემთხვევაში საკსტატმა დაადგინა, რომ თვიური ხარჯი უნდა იყოს 266 ლარი, სამსულიანი ოჯახის შემთხვევაში კი 299 ლარი. 3-4 ლარით არის შემცირებული საარსებო მინიმუმი 4 სულიანი ოჯახის და 5 სულიანი ოჯახის შემთხვევაშიც, კერძოდ 5 სულიანი ოჯახის შემთხვევაში ეს თანხა 374.8 ლარით განისაზღვრება. რაც შეეხება ინფლაციას, იგივე საკსტატის მაისის მონაცემებით აპრილში ფასები 0.5%-ით გაიზარდა, წლიურმა ინფლაციამ კი მომსახურებაზე და პროდუქტებზე 4.7%-ით გაიზარდა, რაც იმას ნიშნავს, რომ 1 წლის განმავლობაში პროდუქტები 4.7%-ით არის გაძვირებული. აპრილში ყველაზე მეტად გაძვირდა ხილი და ბოსტნეული 8.1% იყო, ხილის და ყურძნის შემთხვევაში 7.1%, რაც შეეხება ხორცის ფასი 1.8%-ით იყო მომატებული, ტრანსპორტი 1.9%, სასტუმროები და რესტორნები კი 1.1%. რაც შეეხება უშუალოდ ბოლო 1 წლის მონაცემებს, ყველაზე მეტად ფასები გაძვირებულია ალკოჰოლური სასმელისა და თამბაქოს შემთხვევაში, ზრდა არც მეტი არც ნაკლები 21.1%-ია. ასევე საკვებზე და უალკოჰოლო სასმელებზე ფასებმა მოიმატა 7.9%-ით, ჯანდაცვა 3%-ით გაძვირდა და გაიაფება ერთადერთი რა შემთხვევაშიც ფიქსირდება, ეს არის ტანსაცმელი. ამ შემთხვევაში კლება გვაქვს ზრდის ნაცვლად. ესეთია ოფიციალური მონაცემები, რომელსაც საკსტატი გვთავაზობს და ეს არის რეალობა, რომელიც რეალურად ბაზარში ხდება, სადაც აცხადებენ, რომ ფაქტობრივად უძრაობა ხდება და ძალიან ბევრი მათგანი ბაზარში უბრალოდ აღარ დადის. ბაზარში მადლობა თათია, სხვათა შორის მსგავსად თათია ჩაფიჩაძის საკსტატით იუბილარია. მე ზუსტად იმდენი წლის სიცოცხლეს და დღეგრძელობას უსურვებ თათია ჩაფიჩაძის და BMG-ის მთელ გუნდს, რაც ერთი კვირის წინ შეუსრულდა.
საქსტატს 100 წლის გახდა მთავარი მთვლელი და სტატისტიკური ორგანო ჩვენი ქვეყნისა, რომელსაც თავის მხრივ უსურვებ ისეთ ტექნოლოგიებს და თulis ისეთ მექანიზმების დანერგვას, რომელიც მაქსიმალურად დაახლოებს რეალობას. სხვათა შორის საქსტატი დღეს ეკონომიკური ზრდის წინასწარ შედეგებსაც ივნისისთვის გამოაქვეყნებს და დიდი ალბათობით ბატონი გოგიტა თოდორაძის ან საქსტატის სხვა წარმომადგენლის პრესკონფერენცია ან მედია ბრიფინგი შეგიძლიათ იხილოთ BMG-ზე. ეს 11 საათზე არის დაგეგმილი. ჩვენ ვეცდებით რომ იყოს რა თქმა უნდა live stream-ი Facebook-ზე და საქმის კურსის ეთერებში მთელარა გელანდია ჩაგვაყენებს ყველა განახლებული ინფორმაციით და ამავე დროს რა თქმა უნდა BM.GZ-ზე წაიკითხავთ ამ ინფორმაციას. რეალობა ჩვენ გვაქვს ის რომ ეს არის დაახლოებით 20-30%-იანი სხვაობა. და ეს არ მომდინარეობს ამ შემთხვევაში მხოლოდ ჩვენი რეპორტიორების მოკითხვიდან და იმას, რასაც ეთერით ხედავთ. ყველაზე დრამატულად ბოსტნეულის და ხილის პასი 2019 წლის ზაფხულში თვალშისაცემი იყო ჯერ კიდევ მაისის თვიდან მოყოლებული, თუმცა საერთო ჯამში 20-30%-იანი მატება, რომელიც პერიოდულად ჯაჭვური რეაქციით მომდინარეობს ძალიან ბევრი ფაქტორიდან, იქნება ეს საწვავის თემა, იქნება ეს თუნდაც წლის დასაწყისში აქციზის ზრდა თამბაქოზე, ეს ჯაჭვურად ქმნის იმ რეალობას, რაც მივიღეთ მათ შორის იმ პროდუქტზე, რომელზეც რეალურად ეხლა იყო საუბარი და ყველაზე მტკივნეული იყო ამ ზაფხულის სეზონზე. აქ არის რომ ძალიან დიდი ნაწილი ამ ბოსტნეულისა და ხილისა გათვლილი იყო მათ შორის ექსპორტზეც და ეხლა საყოფაცხოვრებო რომელსაც თანმიმდევრობით უნდა მიხედვა და არა ის საყოფაცხოვრებო კალათის ძირითადი კომპონენტების მიხედვით გაუყეთვაში ფასებს და რა თქმა უნდა შემოსავლებს ანუ იმ რეალობას სადაც გადავინაცვლოთ საწვავზე. ვართ, საწვავზე უნდა გადავინაცვლოთ. განსაკუთრებული სხვაობა ბენზინის ფასში არ გვაქვს, უფრო ვრცელი კუთხით მივუთეკით ამ თემას. სხვათა შორის საქართველოში ნავთობს რამდენიმე კომპანია მოიპოვებს, ნავთობის მოპოვება საკმაოდ მცირე მოცულობით ხდება, თუმცა ის წლებია ყოველწლიურად კიდევ უფრო მცირდება. ნავთობისა და გაზის კორპორაციის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, ბოლო 10 წლის განმავლობაში საშუალო წლიური მოპოვება საქართველოში იყო 43600 ტონა და თუ კი მაგალითად 2007 წელს ქვეყნის ტერიტორიაზე 56631 ტონა ნავთობს მოიპოვებდნენ, 2018 წელს ეს მაჩვენებელი იყო 30159 ტონამდე შემცირებული. საქართველოს ნავთობპროდუქტების ბაზარი 98%-ით დამოკიდებულია უცხოეთ და შემოტანილ საწვავზე და 2018 წელს, როგორც გითხარით, 32780 ტონა სასაქონლო ნავთობის მოპოვება დაფიქსირდა, რაც წინა წელთან შედარებით მცირედ გაზრდას აჩვენებდა, თუმცა ბოლო 10 წლის განმავლობაში თითქმის განახევრებული მონაცემია. საქართველოში მოპოვებული ნავთობის ნაწილი კონტრაქტორებზე, ნაწილი კი თავად ნავთობისა და გაზის კორპორაციაზე ნაწილდება და მოდი ახლა გადავხედოთ ვინ არიან ეს კონტრაქტორები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა პერსონიფიცირებულად იცოდეს კომპანიები, რომლებიც საქართველოში ჯიუტად მოიცდილობენ, რომ მოიპოვონ შავი ოქრო და ქვეყანაში ნავთობის ძებნაძიების და მოპოვების სამუშაოებს ასრულებენ საერთაშორისო ტენდერებით შერჩეული ინვესტორი კომპანიები, რომლებსაც სახელმწიფოსთან აქვს გაფორმებული ცხადია პროდუქციის წილობრივი განაწილების ხელშეკრულებები, მაგრამ საქმე ნიდილას და BMG-ის ყველა პროდუქტიც სწორედ იმისთვის არის შექმნილი, რომ თქვენ იცოდეთ, ვინ მოიპოვებს საქართველოში შავ ოქროს. მაშასე, მივყვეთ საუბარია ნავთობის საერთაშორისო კორპორაციის მონაცემებზე. დღეს საქართველოში ნავთობის მოპოვების საქმიანობას ახორციელებს რამდენიმე ინვესტორი კომპანია, ჩამოგითვლით ნინოწმინდის ნავთობკომპანია შლუმბერჟე რუსთაველი company Georgia Limited, ეს არის Frontera Resource Georgia, ეს არის BPI Georgia, საცხენისი Georgia, Norios ხევი Georgia, ნავთობისა და გაზის კორპორაცია ცხადია საკუთარი ძალებით. რაც შეეხება დანარჩენ 6 კომპანიას, ეს არის GOG Limited, Marexini, Georgia New Ventures Inc, Norios ნავთობკომპანია, West Gulf Petroleum საინჟინრო კომპანია, Coalition Energy Limited, ისინი აწარმოებენ მხოლოდ ძებნაძიებით სამუშაოებს. ნინოწმინდის ნავთობკომპანიის მფლობელი კომპანია MND Georgia BV-ა, თავად ეს კომპანია ჩეხური MND გრუპის ნაწილს წარმოადგენს და ჯგუფის საქმიანობის სფეროა ნავთობისა და გაზის მრეწველობა, უმთავრესად ჩეხეთის რესპუბლიკაში, თუმცა ოპერირებენ უკრაინაში, რუსეთში, გერმანიასა და საქართველოში და მის მფლობელობაში იმავდროულად არის კომპანია Kura Basin Operating Company, ეს 100%-იან წილს ფლობს, რომელიც ნავთობის და გაზის ძებნაძიების და მოპოვებას სწორედ საქართველოს აღმოსავლეთ ნაწილში ახორციელებს.
სამუშაოებს ახორციელებს ერთობლივი საწარმოს კომპანიები, მათ შორის საუბარია ნინოწმინდას ნავთობკომპანიაზე და ეს კომპანია მარტყოფის ნავთობკომპანია, რომელთა დამფუძნებლები არიან სწორედ MND ჯორჯია და კომპანია კანარკო. რაც შეეხება შლუმბერჟე, რუსთაველი კომპანი Limited, შლუმბერჟეს შვილობილი კომპანიის და ვირჯინიის კუნძულებზე არის დარეგისტრირებული. შლუმბერჟე მსოფლიოში უმსხვილესი სერვისული კომპანიაა სათავო ოფისებით პარიზში, მაგრამ ეს სათავო ოფისები განავრცო პარიზიდან და ასევე აცხადებენ, რომ სათავო ოფისი აქვს ჰიუსტონშიც, ლონდონშიც და ჰააგაშიც და კომპანიამ 2017 წლიდან გადაწყვიტა საქართველოში ოპერირება. რაც შეეხება ფრონტერას, ფრონტერა Eastern Georgia იგი 97 წლიდან მოღვაწეობს საქართველოში და წილობრივი განაწილების ხელშეკრულების საფუძველზე, როგორც გითხარით, მისი სალიცენზიო ფართობი 5000 კვადრატულ კილომეტრზე მეტია და მოიცავს დედოფლისწყაროს, სიღნაღის, საგარეჯოს, გურჯაანის და მარნეულის რაიონებს. მოპოვებით სამუშაოებს აღნიშნული კომპანია აწარმოებს საბჭოთა პერიოდში აღმოჩენილი ჯერ კიდევ საბადოებიდან და 97 წლიდან დღემდე ფრონტერამ სხვათა შორის არაერთხელ გამოაცხადა, რომ საქართველოში არის გაზის დიდი მარაგები და მიაგნო ამას. 2015 წელს 8 ოქტომბერს კომპანიამ კიდევ ერთხელ გაავრცელა ინფორმაცია კახეთში 3 ტრილიონზე მეტი კუბური მეტრის მოცულობის გაზის მარაგის აღმოჩენაზე, თუმცა ეს განცხადება იმ პერიოდში ენერგეტიკის მინისტრმა კახაკალაძემ ერთგვარად გააკრიტიკა კიდევაც. ოღონდ პირდაპირ ჩართვის გარეშე. მე მგონი კახლები ინახავენ უბრალოდ მარაგს ამ ნავთობისას არ ვიცი რა ხდება. საქართველოში ნავთობის და გაზის ძებნაზე ხელშეკრულება ჰქონდა კომპანია ელინოლოცაც, თუმცა ცოტა ხნის წინ ამ კომპანიასთან ეს ხელშეკრულება შეწყდა. ისრაელის ინვესტორების მიერ დაფუძნებულ კომპანიას 2013 წლიდან ჰქონდა 25 წლიანი ლიცენზია, მაგრამ ის შეწყვეტილია. თუმცა, როგორც ნავთობის და გაზის კორპორაციაში აღნიშნავენ, ამ კომპანიამ ხელშეკრულებით გათვალისწინებული მინიმალური მოთხოვნები ვერ შეასრულა, რის შედეგადაც მასთან კონტრაქტი შეწყვეტილი არის. Georgia Coalition Energy Limited კი 2017 წლის აპრილის ბოლოს რეგისტრირებული კომპანია გახლავთ, რომელსაც ყავს ჩინელი მფლობელები და კომპანიის 51%-ს ფლობს ჩუ იონგ ხინგი, 39%-ს სუნ ძიანცინგი, ხოლო 5%-ს კი კიფუდალი და ბანგბინი გიორგი. შეგიძლია თქვა, რომ ეს საკუთარ თავს გაუჩერდით და შეთვის არ მომიწია ეს ტექსტი. ყოველ შემთხვევაში ის მაინც გადავეცით ანა, რომ რეალურად სად ვართ და როგორ ვართ და ვინ არის ის ძირითადი ნავთობმოპოვებელი კომპანიები, რომლებსაც ინტერესი აქვს და მათ შორის რომელსაც ისტორიული ინტერესი და სიჯუტე აქვს, რაც ერთგვარი მიმართება არის ამ ბიზნესთან გამომდინარე. ანუ ალბათ განსაკუთრებული ოდენობის ნავთობმა უნდა ამოხეთქოს, რომ ის პრობლემები, რაც ეკონომიკაში არის, ეს ერთიანად გადაიჭრეს, მაგრამ ამასაც დაჭირდება გონივრული მენეჯმენტი.